საგამომშვიდობის ეს გადაცემა აგროსექტორია, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი ვარ. რეგიონების ეკონომიკური განვითარების რედ პროგრამის ფარგლებში დღეს ჩვენ მეცხოველეობის განვითარების თემებზე ჩვენი ბლოკის პირველ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სოფლის მეურნეობის კვლევითი ცენტრის მეცხოველეობის დეპარტამენტის მთავარ სპეციალისტთან, პროფესორ ცისანა ქილიფთართან ერთად. მეორე ბლოკში კი ჩვენი სტუმარი იქნება ნოე ხოზრევანიძე, ფერმერი გარდაბნიდან, რომელიც ამ მიმართულებით არსებულ საჭიროებებზე ისაუბრებს. მანამდე კი ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც აგროსექტორმა მეცხოველეობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების ფარგლებში დღეს გარდაბანში მოამზადა. დღეს მსოფლიო მეცხოველეობის დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის კვლევითი ცენტრის დირექტორი, ცენტრის წარმომადგენლები და მინისტრის მოადგილე ფერმა მარგებელი სანაშენე მეურნეობაში პოპულაციური ჯიშებისა და მეწველი ძროხების წარმადობის პროცესს გაეცნენ. მინისტრის მოადგილეს განცხადებით, სახელმწიფო მეცხოველეობის განვითარებისთვის არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას ახორციელებს. თუმცა რიგი პრობლემები ამ ეტაპზე მაინც რჩება და მათი მოგვარების გზებზე სახელმწიფო უცხოელ პარტნიორებთან ერთად აქტიურად მუშაობს. მეცხოველეობის დარგი, მოიხსენებათ, ერთ-ერთი წამყვანი დარგია სოფლის მეურნეობაში. დღეს აღინიშნება მეცხოველეობის მსოფლიო დღე, ამასთან დაკავშირებით ჩამოვედით ქვემო ქართლში, გვექნება შეხვედრა ფერმერებთან. გავაცნოთ მათ იმ სიახლეებს, იმ აქტივებს, რასაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ანხორციელებს. ქართული ჯიშების პოპულაციის ხელშეწყობისა და მისი განვითარების მნიშვნელობაზე კვლევითი ცენტრის სპეციალისტებისგან ფერმერებმა და დაინტერესებულმა პირებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს. დღეს არსებული სიტუაციით საქართველოში სულ 3 ჯიშის ძროხაა გავრცელებული. თუმცა სანაშენე მეურნეობაში ასევე გვხვდება კახური ღორის სელექცია, რაც მნიშვნელოვანია ქართული ჯიშის შენარჩუნებისათვის. ფერმაში ასევე ხდება ენდემური ჯიშის ფრინველებისა და თევზების გამოყვანა. დღეს ჩვენ მიმყოფებით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სანაშენე მეურნეობაში. სამეცნიერო კვლევითი ცენტრი მრავალი მიმართულებით აწარმოებს ადგილობრივი ჯიშების მოძიებასა და ჯიშ პოპულაციების გაუმჯობესებას, როგორც მეძროხეობის, ასევე მეღორეობის, მეთევზეობის, მეფრინველეობის, მეცხვარეობის მიმართულებებით. უპირველესი დანიშნულება ამ საქმიანობის გახლავთ სანაშენე ბირთვების შექმნა, იმდენად რამდენადაც სანაშენე საქმიანობის გარეშე წარმოუდგენელია მაღალპროდუქტიული საქართველოს გარემო პირობებთან შეგუებული ჯიშების, ასე ვთქვათ, მოშენება. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიმართულებები არის სხვადასხვა კუთხით, რაც მიმართულია ძირითადად იმისაკენ, გამოყვანილი იქნას ხალასად ეს ჯიშები, რომლებიც შემდეგ ეტაპობრივად გავრცელდება ფერმერულ მეურნეობებში. ჩვენი ცენტრის მიზნები იყო ადგილობრივი ძროხის, ადგილობრივი ჯიშების შენარჩუნება და განვითარება და გაუმჯობესება. მოგცე საშუალება, რომ ჩვენი პირუტყვი დავაყენოთ აქ, კვლევები ვაწარმოოთ, როგორც ჩვენ ადგილობრივ ძროხებზე, ასევე შემოყვანილ ჰოლშტინებზე, უკვე აქ შეჯვარებულს და ასევე ახლად შემოყვანილზე, იმიტომ რომ სხვაობა იქნება ამ კვლევებში. ფერმა მარგებელში ამ ეტაპზე რამდენიმე ასეული მეწველი ძროხაა, მათი ძირითადი ნაწილი ჰიბრიდული ჰოლშტაინის ჯიშია, რომელიც ქართული ჯიშისგან განსხვავებით მაღალი ძველადობით გამოირჩევა და ჩვენი რეგიონის კლიმატ პირობებსაც კარგად ეგუება. ყავს ძირითადად 3 ჯიშის ცხოველები: წითელჭრელი ჰოლშტაინი, შავჭრელი ჰოლშტაინი და ამერიკული სელექციის შვიცები. ეს არის მერძეული მიმართულების მაღალპროდუქტიული ცხოველები. ჩვენ ამ ეტაპზე ფერმაში ვწელით 6-დან 12 ტონამდე გვაქვს ლაქტაციური მონაწველი. ასევე რძეს, ანუ პირველად პროდუქტს ვყიდით. ადგილზე არ ხდება რძის გადამუშავება. გვაქვს დელავალის საწველი სისტემა, სადაც იწველებიან ჩვენი ძროხები და ავტომატურ რეჟიმში გადადის გამაციებლებში. კვლევითი ცენტრის ორგანიზებული ღონისძიების ფარგლებში დღესვე გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ადგილობრივ ფერმერებთან საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გაიმართა, სადაც მომხსენებლებმა საქართველოში მეცხოველეობის განვითარებისა და ამ მიმართულებით დაგეგმილ პროექტებზე ფერმერებსა და დაინტერესებულ პირებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ. ქალუტონ ცისანა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი იმ ღონისძიებით, რომელიც უკვე სიუჟეტში ვნახეთ. წელს პირველად ცნობილია, რომ აღინიშნება მეცხოველეობის მსოფლიო დღე საქართველოში, ანუ საქართველოს შეუერთდა ამ დღის აღნიშვნას და კვლევითი ცენტრის მიერ დაიგეგმა სწორედ ეს ღონისძიება და მათ შორის ჩაერთნენ დაინტერესებული პირებიც და ფერმერებიც. რომ ვთქვათ, აი ამ ღონისძიების მნიშვნელობაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება იმისთვის, რომ ფერმერებში ცნობიერება კიდევ უფრო ამაღლდეს ამ მიმართულებით?
მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით ქვემო ქართლის ფერმერებო. Მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ვინაიდან საქართველოს ისტორიაში დღეს პირველად აღინიშნა ეს დღე, რაც იმას მიუთითებს, რომ სახელმწიფოს ყურადღება აი ამ ფერმერების მიმართ, თქვენს მიმართ უკვე მნიშვნელოვანი გახდა. რა თქმა უნდა, ფერმერების დღე პირველად აღინიშნება, როგორც თქვენ ბრძანეთ საქართველოს ისტორიაში, აქედან გამომდინარე, ეს დღე ნამდვილად სამახსოვრო იქნება ჩვენთვისაც და იმ ფერმერებისაც, რომლებიც დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობდნენ. რა თქმა უნდა, ჩვენი შეხვედრა იყო საინტერესო. თვითონ ამ შეხვედრაზე, გარდა სამეცნიერო-კვლევითი ცენტრისა, რომელიც ინიციატორი იყო აი ამ შეხვედრის, და თვითონ ამ დღის მოწყობის სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ შევხვდით მოწინავე ფერმერებს, ვისაუბრეთ პრობლემებზე, წარმოადგინეთ ჩვენი კვლევის მასალები და შესაბამისად გაიმართა დისკუსიები, მოხდა საქმიანი შეხვედრები, გავიცანით ის ფერმერები, რომლებსაც, რა თქმა უნდა, ჩვენთან ექნება მომავალში შეხვედრა, რომელსაც ჩვენ დავჭირდებით კონსულტაციას გაუწევთ, და ჩვენს ალბათ, რა თქმა უნდა, დაგვჭირდება ისინი ჩვენი პროგრამების განხორციელებაში. გასაგებია. საინტერესო ასევე მეცხოველეობის გენეტიკური პოტენციალის შესახებ მათთვის ინფორმაცია ფერმერებს გულისხმობ. რა პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას და კერძოდ ჩვენს რეგიონს ამ მიმართულებით? ზოგადად, რამოდენიმე ფაქტორი არის, რომელიც ჩვენ წარმატებას განსაზღვრავს. ანუ ფერმერების, მეცხოველეობის წარმატებას განსაზღვრავს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მათში არის გენეტიკური ფაქტორი. ანუ პირუტყვის ჯიში, რომელსაც ფერმერი აშენებს. სამწუხაროდ, ჩვენ მაღალპროდუქტიული ჯიშები, რომელიც გასულ წლებში შემოვიყვანეთ, არ შემოგვჭა, ან ძალიან ცოტა შემოგვჭა, ამიტომ დღეს საქართველოს მეცხოველეობას ჩვენი ქართული სამი ჯიში მართავს. ეს გახლავთ ქართული მთის ძროხა, რომელიც უძველესია და მეშვიდე საუკუნეში უკვე დაფიქსირებული, უბრალოდ მეოთხე საუკუნეში არისტოტელე ამ ჯიშის შესახებ წერდა. მეგრული საქონელი, რომელიც საუკეთესო მომთაბარე უნიკალური ჯიშია და ოშენებული არის სამეგრელოს რეგიონში, და ძროხის კავკასიური წავლა ჯიში, რომელიც ჩვენი მეცნიერების მიერ შექმნილი ერთ-ერთი კულტურული ჯიშია, რომლის ნაჯვარებით ფაქტიურად სავსეა საქართველოს ფერმერული მეურნეობები. ესე იგი, ჩვენ დღეს გვყავს ძირითადად ადგილობრივი ჯიშები, ხოლო შემოყვანილი ჯიშების რაოდენობა ძალიან ცოტა არის, 1%-ამდეც არ არის, 0.3%. თუმცა დაინტერესება საკმაოდ დიდია ჩვენი ფერმერების მხრიდან, რომ ჩვენ ძალიან დაბალპროდუქტიული მეცხოველეობის ქვეყანა ვართ, მიუხედავად იმისა, რომ ტრადიციები დიდი გვაქვს და ძველი, მაგრამ განვითარების დონე ჩვენთან ექსტენსიურია, ხოლო დღევანდელ მოთხოვნებს ეს დონე არ შეესაბამება. ამიტომ მაღალ ინტენსიური წარმოების შექმნა, ანუ ინტენსიფიკაცია მეცხოველეობის შესაბამისად მოითხოვს მაღალ კულტურული ჯიშების შემოყვანას და მოშენებას. ერთის მხრივ გვეყოლება ჩვენი ადგილობრივი ჯიშები იმ კერებში, რომლებშიდაც ეს ჯიშები შეუცვლელია, და მეორეს მხრივ შემოყვანილი იქნება მაღალპროდუქტიული ჯიშები, რომელსაც როგორც ხალასად მოვაშენებთ საქართველოში, ასევე ჩვენი ჯიშების ნაჯვარი ჯგუფების გასაუმჯობესებლად გამოვიყენებთ. და ამის ფლაგმანი ყოველთვის იყო ქვემო ქართლის რეგიონები. ქვემო ქართლის რეგიონში ყოველთვის შემოყავდათ მაღალკულტურული ჯიშები, როგორც სარძევე, ისე სახორცე მიმართულების, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ეს ჯიშები გაქრა მათზე უსისტემო მუშაობის შედეგად და აირია აი ამ ადგილობრივ ჯიშებში. დღეს უფრო მეტად გვყავს ჩვენ ნაჯვარები და ცოტა გვყავს იმპორტული ჯიშები, მაგრამ მომავალი, რა თქმა უნდა, მაღალპროდუქტიული ჯიშების არის. ამასთან დავძენ ქართული ჯიშები, აუცილებელია მოვაშენოთ, შევინარჩუნოთ და გავაუმჯობესოთ. კარგით, რა ქმედით ინაბიჯები ხორციელდება სახელმწიფოს მხრიდან ამ ჯიშების შენარჩუნების, მოშენებისა და განვითარების მიმართულებით? ერთია, რომ თქვათ,
ფერმერები თავადაც ინტერესდებიან ამ ყველაფრით, მაგრამ სახელმწიფოს როლი როგორია და თუ არის საერთოდ ასეთი როლი? რა თქმა უნდა. 30 წელიწადია ჯიშებზე მუშაობა შეწყდა. სანაშენებაზები, რომელიც საქართველოში ძალიან ბევრი იყო, გაუქმდა, უბრალოდ აღარ არსებობენ ეს ესენი და ამიტომ ჯიშები ფაქტიურად აღმოჩნდნენ კონტროლის ქვეშ. ამან გამოიწვია ამ ჯიშების თვისებების შეცვლა, უნიკალური თვისებების, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის აუცილებელი და დასაფასებელია, ვინაიდან საქართველო ვერტიკალური ზონალობის მკვეთრად გამოხატული რეგიონია. ის რაც დაბლობში წავა ჯიში, მთაში ვერ წავა ხომ შესაბამისად. ამ მთის წინა ზონაში სხვა ჯიშები გვჭირდება. აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებელია, რომ ეს ჯიშები მოვაშენოთ, აღვადგინოთ და ასე შემდეგ. Ну, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დროულად, რა თქმა უნდა, შენიშნა, ან შეიძლება დაგვიანებითაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შენიშნა ეს აუცილებლობა და საჭიროება. შეიქმნა სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი 2014 წელს და ჩვენი დეპარტამენტი, მეცხოველეობის დეპარტამენტი მუშაობს ჩვენი ადგილობრივი ჯიშების მოძიების, აღდგენის, მოშენების და გამოჯობესების პრობლემებზე. პირველი ჩვენ დავიწყეთ ქართული მთის ძროხით, იმიტომ რომ ეს მაინც ჩვენი კულტურის ნაწილია და მით უფრო გადაშენების ზღვარზე დადგა ეს ჯიში. მოვიძიეთ და შევქვენით პატარა მიკროპოპულაცია, მიკრონახირი. ანალოგიურს გვეგმავთ მეგრულ წითელ საქონელზე. კავკასიურ წაბლა ჯიშზე უფრო დიდი პრობლემები არსებობს და დიდი პროგრამა არსებობს. ზუსტად თქვენს რეგიონში დმანისის სადგურში, დმანისის განთიადის, სოფელ განთიადში იქმნება სადგური, სადაც კავკასიური წაბლა ჯიშის გენეტიკური მასალა უნდა შევქმნათ, ანუ ბუღები გამოვზარდოთ, შემდეგ მისგან მოხდება სპერმის კრიოკონსერვაცია და გავრცელება ამ ჯიშის აღდგენისათვის. ასე რომ ცენტრს ძალიან დიდი და საინტერესო პროგრამა აქვს და ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება. პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენ იმპორტული ჯიშების გამოცდას და მისი ადაპტაცია კლიმატიზაციის უნარის შესწავლასაც ვახდენთ და პირველი ჩვენი ობიექტი თელეთის ფერმა გახლავთ, სადაც სამი ჯიშის გამოცდა მიმდინარეობს. შემოყვანილი ჯიშის გამოცდა მიმდინარეობს დღეს. გასაგებია, ქაუტენციანა, თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ქართული ჯიშების, ასე ვთქვათ, აღდგენა მიმდინარეობს და შემდეგ უკვე სიმრავლის შემთხვევაში ფერმერებისთვის გადაცემა. როგორ გაუწევს ეს ჯიშები კონკურენციას შემოყვანილ საქონელს, მათ შორის ჰოლშტაინს, რომელიც ძველადობით არის ძალიან მაღალი? თქვენ ამაზე ისაუბრეთ, მაგრამ კონკურენტუნარიანობის თვალსაზრისით რატომ უნდა დაინტერესდეს ფერმერი ქართული ჯიშის ძროხით? აჰა. ნამდვილად სწორი და კარგი შეკითხვა არის. რა თქმა უნდა, ჯიშის პოპულარობას განსაზღვრავს მისი მოშენებისადმი ინტერესი ფერმერის. თუ ინტერესი დიდია, ესე იგი ჯიში პოპულარულია. ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ გარდაბნის რეგიონი დაინტერესდება ქართული ძროხის მოშენებით. იმიტომ რომ ის იმდენად დაბალპროდუქტიულია, რა თქმა უნდა, აი ამ ზონას, რომელსაც ბაზარი გვერდზე აქვს, თბილისის ბაზარი, რუსთავის ბაზარი, რომელიც დიდ, რა თქმა უნდა, უპირატესობად უნდა ჩაითვალოს ამ რეგიონისათვის. აწყობდეს ქართული ძროხა, რომელიც პროდუქტიულობის პოტენციალი სადღაც 1200 თუნდაც 1600 კილოგრამია. აი ამ ზონაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ მაღალკულტურული მერძეული ჯიშები უნდა მოშენდეს. ესე იგი ქართული ძროხა კონკურენციას ვერ გაუწევს შემოყვანილ პირუტყვს, მაგრამ შემოყვანილი პირუტყვი კონკურენციას ვერ გაუწევს ქართულ ძროხას მაღალმთიან რეგიონებში, იმიტომ რომ იქ მკაცრი კლიმატის, რელიეფის და სხვა პირობების გამო ეს დიტანიანი ჯიშები ვერ იქნებიან კონკურენტუნარიანი. რაც შეეხება კავკასიურ წაბლა ჯიშს, მე ფიქრობ, რომ კავკასიურ წაბლა ჯიშს შესაბამისი პირობებში შეუძლია ჩვენს მაღალპროდუქტიულ შემოყვანილ ჯიშებს, მისი მაღალი ადაპტაციის უნარის გამო, მისი შემგუებლობის გამო და სხვა მრავალი ღირსეული თვისებების გამო კონკურენცია გაუწიოს. თუმცა კიდევ ამბობ, გარდაბნის რეგიონში, მარნეულში ძალიან მიზანშეწონილად ვთვლით მაღალპროდუქტიული შემოყვანილ
ჯიშების მოშენებას. ეს აუცილებლად მოხდება. მიმდინარეობს კიდეც, მოხდება და უნდა მოხდეს. კარგით. ახლა გადავიდეთ სახურცე მეურნეობებთან დაკავშირებით. რა პოტენციალი აქვს ამხრივ ჩვენს რეგიონს და რა უნდა გაითვალისწინონ ამ მიმართულებით ფერმერებმა თუ ამ საქმიანობით დაინტერესდებიან? სახურცე მეცხოველეობა დღეს ძალიან მომგებიან და სფეროდ გადაიქცა მეძროხეობაში. ალბათ ფერმერები დამეთანხმებიან და მათ კარგად იციან, რომ სახურცე პირუტყვზე მოთხოვნილება ძალიან დიდია. არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მეზობელ ქვეყნებში გაყავთ ჩვენგან პირუტყვი, განსაკუთრებით მოზარდი და საკმაოდ მომგებიან ხელსაყრელ ფასად. აქედან გამომდინარე, ფერმერებმა უკვე ალღო აუღეს და ბევრმა დაიწყო, რა თქმა უნდა, იმ ჯიშების, იმ მოზრების სუქება, რომელიც მათ ყავთ. მაგრამ ამის გარდა არსებობს სპეციალიზირებული სახორცე ჯიშები, რომლებიც სამჯერ, ორჯერ უფრო მაღალ პროდუქტიულია და ამ ჯიშების შემოყვანა და მოშენება ასევე მიმაჩნია საჭირო და რეკომენდებულად. ალბათ ჩემი თაობის ფერმერებს ახსოვთ, რომ საქართველოს გარდაბნის რაიონში, ჯანდარაში იყო ძალიან დიდი სასუქი ფერმა, კომპლექსი, სადაც შემოყვანილი ჯიშები ყავდათ და აშენებდნენ. იმიტომ რომ ქვემო ქართლის გარდაბნის მარნეულის მუნიციპალიტეტებს სახნავი მიწების დიდი ფართობები გააჩნიათ, ეს ძალიან დიდი პლუსია ამ რეგიონისათვის. მათ შეუძლიათ ინტენსიური საქმეწარმოების მოწყობა და შესაბამისად სახორცე მეცხოველეობის განვითარება. ამიტომ ვფიქრობთ, აი ამ ბაზრის მოთხოვნილებიდან გამომდინარე, რომელზედაც მე წაღან ვისაუბრე, როგორც სარძევე მეცხოველეობა, ისე სახორცე მეცხოველეობის განვითარების პოტენციალი ამ რეგიონს აქვს. და ეს უნდა გამოიყენოს ფერმერებმა, რა თქმა უნდა, ამას უნდა მიაქციონ ყურადღება. კარგით, ახლა გადავიდეთ საძოვრებთან დაკავშირებით. ცნობილია, რომ ქვემო ქართლში ალპური და სუბალპური საძოვრები არსებობს. ამ მხრივ უკვე არის დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდანაც, არსებობს გარკვეული პროგრამები. თქვენი მოსაზრებით, რა პოტენციალი აქვს საძოვრების განვითარებას ჩვენს რეგიონში და კერძოდ ამ შემთხვევაში თუნდაც დმანისში? დიახ, კარგი შეკითხვა ესეც, რა თქმა უნდა. საქართველო მთაგორიანი ქვეყანა მოგეხსენებათ, 54% ჩვენი ტერიტორიების მთებია. ფაქტიურად ეს არის იაფის აკვების წყარო. მაგრამ დღეს სანახევროდაც არ არის ეს საძოვრები დატვირთული. ამიტომ ჩვენმა მთავრობამ მართლაც დროულად, სამართლიანად შენიშნა ეს და უკვე მთავრობის გადაწყვეტილებით პროექტი მუშავდება, როგორც ვიცი, რომ სუბალპური და ალპური ზონის საძოვრები ინტენსიურად იქნას დატვირთული და გამოყენებული მეცხოველეობის პროდუქტების წარმოებისათვის. Ну, არც გამონაკლისი თქვენი რეგიონი გახლავთ, დმანისის და წალკის რეგიონში არის სუბალპური და ალპური საძოვრები, რომლებიც განსაკუთრებით მაღალი ბოტანიკური შედგენილობის ბალახნარით არის ცნობილი. გარდა ამისა, აი ამ ზონას, აი დაუშვათ დუშეთის ზონასთან შედარებით, ან დაუშვათ რაჭის ზონასთან შედარებით, უპირატესობა აქვს, იმიტომ რომ აქ ალპებში, სუბალპებში ვაკეც არის, ამავე პლატოს ტიპის არის, ამიტომ აქ შეგვიძლია უფრო დიტანიანი ცხოველებიც მოვაშენოთ. ამის გამოცდილება დმანის ძალიან დიდი აქვს. დიდი ხნის უკან და წლების მანძილზე დმანისელი მეცხოველები აი ამ უპირატესობებს იყენებდნენ დიტანიანი ჯიშების მოსაშენებლად, სანაშენე პირუტყვის გამოსაზრდელად, იმიტომ რომ თაში, კლიმატი, ჰაერი, ნოყიერი ბალახი, ყველაფერი ეს ხელს უწყობს მოზარდის კარგად განვითარებას. ამიტომ შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ კავკასიური წაბლა ჯიშის გამოყვანისათვის დმანისის ალპური ზონის საძოვრებმა, სუბალპურმა და უდიდესი როლი ითამაშა. გარდა ამისა, დღეს მოგეხსენებათ, რომ ყველზე ქართველი კაცის მოთხოვნა ჩვენი სუფრაველის გარეშე არ არსებობს, ძალიან დიდია და დმანისის რეგიონში, წალკის რეგიონში, აი ამ ალპურ სუბალპურ საძოვარზე საუკეთესო საგემოვნო თვისებების ყველი მზადდებოდა და მე როგორც ვიცი, დღესაც მზადდება. უფრო მეცაც გეტყვით, გასული საუკუნის 30-იან წლებში, უფრო სწორად, უფრო გვიან, მე-19 საუკუნის 30-იან წლებში, პირველად დმანისის რეგიონში
ბაშკირეთში დამზადებული იქნა შვეიცარიული ყველი, რომელმაც ოქროს მედალი აიღო. რატომ არ მიუბაძოთ იმ ძველ ტრადიციას? ხო შეიძლება დღესაც ის ტრადიცია გადმოვიღოთ, მით უფრო როგორც ვიცი, სვანეთში უკვე დაიწყეს შვეიცარიული ყველის წარმოება, დმანის სამხრივ დიდი გამოცდილება გააჩნია. პირველი ყველის ქარხანა დმანიში გაკეთდა, რომელიც შვეიცარიულ ყველს ამზადებდა. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ისევ მე გაუკეთებ რეზიუმეს. ეს სუბალპური და ალპური საძოვრები, ეს არის საჩუქარი, ასე შეიძლება ითქვას, ფერმერებისათვის, რომლებიც წალკის, ბოგდანოვკის რეგიონის მაღალმთიან ზონაში ცხოვრობენ, იმისათვის, რომ შექმნან იაფი პროდუქცია და ამავე დროს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, რომელზედაც ბაზრის მოთხოვნილება ყოველწლიურად იზრდება. არა მარტო მსოფლიოში, არამედ ჩვენს ქვეყანაში. და მით უფრო თუ ტურიზმის განვითარება ასეთი ტემპებით წავიდა, აი ამ ბიოპროდუქციაზე მოთხოვნილება დიდი იქნება და შესაბამისად ფერმერებმა ეს მომენტი აუცილებლად უნდა გამოიყენონ. კარგი, და გავუტანოთ ისინი ბოლო შეკითხვას. დაგისვამთ, ეხლა ძალიან ბევრი ფერმერი გვიყურებს ალბათ და თქვენი საინტერესო საუბარი მათთვისაც, ასე ვთქვათ, უფრო საინტერესო გახდა. მე მინდა გითხოთ, როგორ უნდა მოგმართონ ფერმერებმა, როგორ მოვიდნენ თქვენამდე, რომ მისცეთ მათ რჩევები, დამწყებ ფერმერებს გულისხმობ და რა უნდა გააკეთოს ფერმერმა აქვე რეზიუმე გავაკეთოთ ჩვენი პირველი ბლოკის, რა უნდა გააკეთოს ფერმერმა, სანამ დაიწყებს მეცხოველეობას, ამ შემთხვევაში მეძროხეობას. დიახ, ძალიან საჭირო არის ეს იცოდეს ფერმერმა. ჩვენ გვაქვს ბროშურები ზუსტად იმათთვის, ვინც ფერმერობას იწყებს, ანუ სურს. ფერმერობის დაწყება იმითი არ არის, ძროხის შემოყვანით არ უნდა მოხდეს. აი, ყოველთვის გვეშლება ჩვენის, რომ ჯერ შემოვყავთ ძროხა და მერე ვზრუნავთ მის ყვებაზე. ამიტომ ფერმერები, რომლებიც აპირებენ მეცხოველეობის დაწყებას, პირველ რიგში უნდა ზრუნავდეს საკვები ბაზის მოწყობაზე. ჯერ საკვები ბაზა, ერთი წლის მარაგი, მერე შემოვიყვანოთ ჯიშიანი პირუტყვი თუ ჩვენ ქვეყანაში არსებული პირუტყვი და შემდეგ მოვაშენოთ ის და შემდეგ ვიზრუნოთ პროდუქტიულობის გადიდებაზე. მე ძალიან სამწუხარო პრაქტიკა მაქვს და ბევრი და მემოწმება ჩემი დარგის სპეციალისტები, რომ ბევრმა შემოყმანილმა საკონელმა ჩვენთან ზუსტად ვერ გამართლა, არა იმიტომ, რომ ის ვერ შეეგუა, არამედ იმიტომ, რომ მას პირობები ვერ შეუქმნით ჩვენთან. ესე იგი, თუ პირობებს შევუქმნით, ჯიში გამართლებს და შესაბამისად ფერმერმა უნდა დაიწყოს მიწის დამუშავებით, საკვებებაზის შექმნით და შემდეგ შენობები და შემდეგ, რა თქმა უნდა, საკონელი და მათი მოვლა. რაც შეეხება ჩვენთან ურთიერთობას, სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი იმისთვის არის შექმნილი, რომ ჩვენ დახმარება გაუწიოთ და გვერდში დაუდგეთ ფერმერებს. თქვენ შეგიძლიათ სამეცნიერო-კვლევითი ცენტრში ნებისმიერ დარგის სპეციალისტებს, პიარის სამსახურს, მეცხოველეობის სპეციალისტებს მომართოთ. ამის შესახებ ინტერნეტში სპეციალური ვებგვერდი არსებობს და ჩვენი მისამართი კონკრეტულად, ჩვენ გვაქვს კონტაქტები და ალბათ ზოგიერთი ფერმერი გვიცნობს კიდეც. მე პროფესორ ლევან თორთლაძეს ძალიან ბევრი ფერმერი იცნობს. შეგიძლიათ მოგმართოთ ცენტრის ვებგვერდზე, არის განთავსებული ჩვენი მისამართი, ჩვენ სათავართ დახმარებისთვის. ახლა საუბარს ფერმერ ნოე ხოზრევანიძესთან ერთად განაგზავნებთ. ბატონო ნოე, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. თქვენ გარდაბნის მუნიციპალიტეტს წარმოადგენთ დღეს, იქ მოღვაწეობთ თქვენ ფერმერი ბრძანდებით. რა მდგომარეობაა თქვენს რაიონში მეცხოველეობის განვითარების მიმართულებით და არის საერთოდ განვითარებული მეცხოველეობა? არის ხოლმე ხშირად პრობლემები, ხშირად საუბრობენ ფერმერები ამაზე? პირველ რიგში მოგესალმებით, მოგილოცავთ დღევანდელ მეცხოველე ფერმერების საერთაშორისო დღეს. პირველად აღინიშნება და სიმბოლური არის, რომ თქვენი ეთერის მეშვეობით მივულოცო არა მარტო ჩვენი რეგიონის ქვემო ქართლის, არამედ მთლიანად ქვეყნის ამ დარგში მომუშავე ყველა სქესისა და ასაკის ადამიანს და უსურო წარმატებები. ეხლა რაც შეეხება თვითონ საკუთრივ გარდაბნის რაიონს, გარდაბნის რაიონი მოიხსენება და საგარეუბნო რაიონი არის ოდითგანვე. ესაზღვრება ძალიან დიდ მანძილზე გეოგრაფიულად დედაქალაქს და ამავე დროს შეიძლება ითქვას მის გეოგრაფიულ სამკვიდროს წარმოადგენს რუსთავი და აქედან გამომდინარე მისი ფუნქცია ოდითგანვე იყო
შეიძლება ითქვას სასოფლო სამეურნეო დანიშნულება და საგარეუბნო მეურნეობების არსებობა. თვითონ დარგი მეცხოველობა მოდიდგანვე სასიცოცხლო დაუცილებელია ის. და გადაუდებელ ზრუნვას საჭიროებს ყოველდღიურად და ყოველწლიურად. ისტორიულ ჭრილი თუ განვიხილავთ, საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს რაიონს, იმდენად რამდენადაც მის ტერიტორიაზე არსებობდა თითქმის ყველა სახეობა, შეიძლება ასე ითქვეს, სახეობის ექსპერიმენტალური სანაშენე მეურნეობები. ეს იქნებოდა მეფრინველეობა, ეს იქნებოდა მეღორეობა, თუ ეს იქნებოდა მსხვილი რქოსანი პირუტყვი. მის ტერიტორიაზე იყო ცნობილი ზოოტექნიკურ სავეტერინარო სასწავლებლების ინსტიტუტი, რომელიც საბჭოთა კავშირის იმდროინდელ პერიოდში მისი პროფილისა იყო მხოლოდ ბელგოროდში. ანუ ორი უმაღლესი კვლევითი სიმბიოზური დაწესებულება არსებობდა საბჭოთა ქვეყანაში და აქედან ერთ-ერთი იყო სწორედ ჩვენში და გარდაბრისამის ტერიტორიაზე სოფელ წანეში. ამან რამე გავლენა თუ დატოვა დღეს, როგორ არის სიტუაცია? მოგეხსენებათ, რომ თავისთავად ცხადი არის, რომ ის გავლენა, რაც მან დატოვა ჩემი წინა მორბედის გამოსვლას, როცა უსმენდი და როცა უყურებდი, პირველი პირმშო ის გახლავთ, მან დაგვიტოვა სწორედ ქალბატონი კილიპტარი, რომელიც შესანიშნავი დარგის სპეციალისტი იყო და თქვენი სტუმარი ამ ეთერში. თავისთავად ცხადი არის წლების განმავლობაში მე მომიწია ამ დაწესებულებაში მუშაობა და თუ დღეს ქვეყანაში ვინმე ჭკუას საკითხავი, შეიძლება ასე ითქვას, არსებობს სწორედ აი ამ დაწესებულების ნაზარდი ან გამოცდილია, თუმცა დღეს არავინ აღარ ზდის ამ დარგის სპეციალისტებს, იმიტომ რომ თვითონ მეცხოველობა თვითონ კომპლექსური დარგი, ეს არის თვითონ საკუთრივ მეცხოველობა თავისი, რომ იტყვიან, სტრუქტურული სახეობრივი ერთეულებით, მეცხოველობა, მეღორეობა, მეფრინველეობა და ასე შემდეგ. მეორე, მეცხოველობა საკვებწარმოების გარეშე არ არსებობს და უმთავრესი ბაზისი ეს გახლავთ ვეტერინარია. ანუ აი ამ სამი დარგის კომპლექსი ზოგადად წარმოადგენს მეცხოველობას. დღეს ქვეყანაში ზოოვეტერინარს ან ვეტერინარ ექიმს ფაქტიურად არ ვამზადებთ. ბოლო 20-25 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ამ პროფილისა და ამ დარგის სპეციალისტი არ მომზადებულა. და მოგეხსენებათ, რომ თვითონ ვეტერინარია კაცობრიობას კურნავს და არა მარტო დაუშვათ პირუტყვს ან პრიმელს. და აქედან გამომდინარე, თავისთავად ცხადი არის, რომ ის ძველი დანატოვარი დღესაც სუნთქავს, მაგრამ უკვე სულ ზღაფავს, რომ შეიძლება ითქვას, და ამიტომ ეს მისახედია. და აქვე მინდა ვისარგებლო თქვენი შემთხვევით და მე ამ პერიოდში მიწევს ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩემს ფერმერულ მუშაობასთან ერთად მოღვაწეობა სამეცნიერო პედაგოგიური და გადაწყდა ხელმძღვანელობის მიერ, ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მიერ, რომ ძალიან მალე უკვე ტექნიკური უნივერსიტეტი აგროინჟინერინგის ფაკულტეტზე დაიწყებს ფართე პროფილის ვეტერინარი ექიმების მომზადებას, რაც სასიცოცხლოდ გადაუდებლად აუცილებელი არის ჩვენი ქვეყნისათვის. ახლა საკუთრივ თვითონ დარგს და რაიონს. ფაქტიურად ყველა ექსპერიმენტალური მსხვილი მეურნეობა, ეს იყო სასუქის მიმართულების, ეს იყო მერძეული, წმინდა სანაშენო ექსპერიმენტალური, აბსოლუტურად ქვაქვაზე აღარდებს. ამაზე მატება ისიც, რომ თვითონ მეცხოველობის კვლევითი ინსტიტუტი აღარ არსებობს. ამაზე მატება ისიც, რომ სასწავლო დარგი აღარ არსებობს ფაქტიურად. უარი ვთქვით რატომღაც და ეს ძალიან სამარცხვინია, იმიტომ რომ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანის, სომხეთი, თურქეთზე აღარაფერს ვამბობ, ფაქტიურად საუკუნეებით წინ წავიდნენ ვიდრე ჩვენა ვართ. ამიტომ ეს დარგი სერიოზულად მისახედია. რაიონი ფაქტიურად, რომ გითხრათ, ეს არის სარწყავი სამიწათმოქმედო მეურნეობების ორიენტაციაზე თავის დროზე აგებული, იმიტომ რომ აქ იყო სარწყავი სისტემები თავის დროზე, რომელთა რეაბილიტაცია და აღდგენა, რეგენერაცია ეხლა ხდება და ეს ძალიან დაგვიანებულია, მაგრამ რეალურად ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ინტენსიურად მიმდინარეობს და ეს კიდევაც დაეთხო შედარებით ჩვენი რაიონის ველმინდვრებს. ვერაფერს ვიტყვი ამ თვალსაზრისით კწანისისა და თელეთის მიმართულებით, რამე თუ აქ ტექნიკური დაწმების სისტემაზეა ორიენტაცია ასახებით, თუმცა ერთადერთი საშუალება არსებობს თვითდინებიდან ნახევარზონას მაინც მომსახურება, ეს არის სადღაც გამარჯვებიდან ან ვარკეთილის ტერიტორიიდან თბილისის ზღვიდან გამონადენი წყლის დიუკერის მეშვეობით სარწყავად გამოყენება. ანუ ეს იქნება სერიოზული ინოვაცია და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გარკვეული მუშაობა უკვე დაწყებულია.
თვითონ კულტურული სათიბები და საზოგადოები იყო თავის დროზე მოწყობილი, ძალიან ბევრი დღეს არის პრივატიზებული. პრივატიზაციამ საკმაოდ დიდი დაღი დაასვა, შეიძლება ითქვას დარგს, იმდენად რამდენადაც, ფაქტიურად ძალიან ბევრ სოფელში, სადაც დაუშვათ მემიწევს დღეს ფერმერული მეურნეობა, სოფელი არის სოფელი კწანისი. ეს ურწყავი ადგილია. ეს რეალურად ურწყავი ადგილია, თავის დროზე ეს ირწყვებოდა, მხოლოდ მექანიკური მორწყვის საშუალებით გასაჭირი მაქვს ყოველთვის არსებობს ივლისი და აგვისტო და აქედან გამომდინარე სახელმწიფოს ალბათ მოუწევს გარკვეულ დათმობაზე ან სუბსიდირებას ეწასულა იმდენად რამდენადაც დაახლოებით 4000 ჰექტარი ფაქტიურად მტრად იქცა ასე შეიძლება ითქვას გუშინდელი ცუდი ქარი ძლიერი ქარი სწორედ ამის მომასწავებელია როდესაც ფერმერების ნათეს ფართობებზე ახლა დაღმოცენებული ქერისა და ხორბლის ჯეჯილი მინგეჩაურის წყალსაცავში ჩაგარა ქარმა და საკმაოდ დიდი ზიანი და ზარალი მიაყენა და აქედან გამომდინარე აუცილებელი არის რომ ამ ზონის სარწყავ მიწათმოქმედება სერიოზული ყურადღება მიაქცეს იმდენად რამდენადაც საგარეუბნო მებოსნეობა საადრეო და საგვიანო მიმართულებისა და ამავე დროს საგარეუბნო მეცხოველობა ეს არის რო იყვიან ხაერი ჟანგბადი და აუცილებლობა სასიცოცხლოდ როგორც რუსთავის ასევე ქალაქ თბილისისათვის. და აქედან გამომდინარე ნაწილი ზონა, ანუ ქვემო ზონას რომელსაც უწოდებენ, იქ სარწყავი სისტემა როცა კარგად მუშაობს და დღეს უკვე გამართულია მიშვების სისტემებით, შედეგიც არ აყოვნეს, მაგრამ რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ჩემ ზედა ზონას, აქ სერიოზული ყურადღება არის მისაქცევი, რასაც სოციალური, ეკონომიკური და მე ხშირად ვიტყოდი მას კულტურული დანიშნულებაც გააჩნია, იმიტომ რომ ეს საგარეუბნო თბილისთან ადმინისტრაციულ საზღვართან ახლო მდებარე სოფლებია და აქედან გამომდინარე ყურადღებაც მეტად არის საჭირო და ხალხის დასაქმების საკითხიც ხშირ შემთხვევაში ავტომატურად გადაწყდება. თვითონ ფერმერები, მდგომარეობა ზოგადად თუ შევადარებთ, შედარებითია მაინც წარმატებებზე საუბარი, 5-10 წლის წინანდელ შედეგებს საგზნობლად თვალშისაცემი არის, მათი ტექნიკური აღჭურვილობის თვალსაზრისით, გამოცდილებითა და საინფორმაციო საკონსულტაციო ცნობიერების თვალსაზრისით, მაგრამ ყველაზე მთავარი და უმთავრესი პრობლემა ჩნდება მათთვის, ეს არის ჯიშობრები, რომ იყვიან არა დამაკმაყოფილებლება. ჩვენთან შემორჩა ენდემური ჯიშის პირუტყვი, როდესაც დაინგრა სანაშენო საქმე ქვეყანაში, თავისთანაც ხადი არის ჯიშის მოშენებას და თვითონ ეს მომშენებლობა, ჯიშის აღდგენა, განვითარება, გაუმჯობესება არ ხდება და ხშირ შემთხვევაში ორიენტაცია გვაქვს ჩვენ ფერმერებს აღებული ისეთი მედეგი ჯიშებისათვის, როგორიც არის შვიციის ჯიში, დაუშვათ ბავარიის, ავსტრიის ქვეყნებისათვის, რომელიც უფრო მედეგი და ადაპტირებულია ჩვენთან, იმიტომ რომ მაინც ჩვენ თაგორიანი ქვეყანა ვართ და აკლიმატიზაცია ადაპტაციის თვალსაზრისით ეს ჯიში გამართოს, მაგრამ იმდენად ძვირია. ეს უნდა მეტყვა, ეს ძალიან ძვირადღირებულია. მიუწვდომელია, თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირი, ინტენსიური, მჭიდრო კავშირი ჩვენ სიქაურ კოლეგებთან, მაგრამ ეს ყველაფერი არის ფული და ტრანსპორტი. და ამავე დროს ჩვენი შიგა ინფრასტრუქტურა არ პასუხობს იმ ელემენტარულ მოთხოვნებს, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ სწრაფად მოკლე პერიოდში გაიაროს მან ადაპტაცია. ამას ემატება ისიც, რომ ჩვენი რაიონი მეტნაკლებად სამომთაბარეო კლასიკური ზონის რაიონთა ჯგუფს მიეკუთვნება, ჩვენთან არის ზამთრის საძოვრები, მაგრამ პირუტყვის გარკვეული რაოდენობა ხდება გადარეკვით ქვემო ქართლის სამხრეთის რეგიონისაგან, თრიალეთის რაიონები მაქვს ხედველობაში და რეგიონები, მაგრამ ძირითადი ორიენტაცია ყოველთვის იყო სტაციონალურ მაგურკვების მეცხოველობაზე ორიენტაცია. იმდენად რამდენადაც აქ იყო კულტურული საძოვრების სისტემები მოწყობილი, ითესებოდა იონჯის უშველებელი ფართობები 4-5 მინიმუმ 6 კათი ბაზაც ასწრებდა ქვედა ზონაში და საკმაოდ შესანიშნავი საკვები ბაზა არსებობდა. ანუ დღეს მოშლილი არის საკვები ბაზაში საკითხი,
საძოვრებზე მინდა ჩაგეკითხოთ, ფერმერები ხშირად აღნიშნავენ ხოლმე ამას, რომ არ არსებობს საძოვრები, ყველაფერი არის კერძო მესაკუთრეების ხელში და მათ უჭირთ საბოლოოდ უკვე საქონლის შენახვა და ზოგმა უკვე თავი დაანება კიდეც ამ მიმართულებას. რა პრობლემაა ამხრივ თქვენს რეგიონში და საერთოდ თუ არის ეს პრობლემა და როგორ უნდა მოგვარდეს თქვენ, როგორ გესახებათ ეს? პირველი ის, რომ სისტემა, რომელიც ფაქტიურად მოშლილია, მხედველობაში მაქვს მისი ურწყავობიდან გამომდინარე ფართობები დღეს არა ოფიციალურ, არა ტრადიციულ საზოგადოებად იქცა. მაგრამ საკმარისია, ალბათ დრო იმისა, თუ მოხდება მისი გასარწყავება, მოხდება აუცილებლად ტრანსფორმირება და დაუბრუნდება ძველ სამეურნეო ფუნქციას, ანუ დაიწყება მისი ხვნა და თესვა, რის გარეშე წარმოდგენილია საგარეუბნო მეურნეობების არსებობა. ეს იქნება მსხვილი თუ წვრილი, იმიტომ რომ ორიენტაცია არის აი ამ ზონისა და აი ამ სექტორებისა ქალაქზე ორიენტირებული. აქ გარდაბანი თავისი გეოგრაფიული მდებარეობით ეს არის საადრევო მოსნეულისა და საადრევო სასოფლო-სამეურნეო კულტურების მოვლამოყვანის დის შესაძლებლობას იძლევა და საგვიანოს. და აქედან გამომდინარე ღია დახურული გრუნტის მეურნეობები, განსაკუთრებით მოსნეული მოსახლეობაში, დიდ ეკონომიკურ შესაძლებლობას მისცემს და აძლევს და უკვე დაწყებული არის ამ მიმართულებით მუშაობა. მაგრამ რაც შეეხება იმ უსისტემო თავის დროზე ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ პრივატიზაციას მიწის რეფორმის სახით, მან თავისი დაღი დაასვა სოფლებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად სოფლები დარჩა გასადევარი საძოვრების გარეშე. მე შემიძლია დაბეჯითები თქვა, რომ ეს პრობლემა აბსოლუტურ უმრავლეს სოფელს შეაწუხებს დროთა განმავლობაში, როდესაც მოხდება სოფლის სახნავი ფართობების სრული ირიგაცია. და ამაზე ალბათ გარკვეული ფიქრი და ზრუნვა წინასწარვე უნდა იყოს საჭირო. თუმცა რასაც გარკვეული შესაძლებლობა იძლევა მიწის რესურსისა, ისიც არარაციონალურად გამოიყენება და შეიძლება ითქვას, რომ სათიფ საძოვრული მეურნეობა შეიძლება ითქვას არა მარტო ჩვენს რაიონის მაგალითზე, არამედ მთლიანად ქვეყანაში მოშლილია. თუმცა ბუნებრივი რესურსი, როგორც ასეთი, ნაბოძები ღვთისაგან, ჩვენ განუზომლად დიდი გვაქვს და მისი რაციონალური გამოყენება არ გვეპატიება რომ არ გამოვიყენოთ. გასაგებია. ბატონო, თქვენი მოსაზრება როგორც ფერმერის საინტერესოა, რომელი ჯიშები უფრო გამართლებულია ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მოშენების თვალსაზრისით? ეს არის მერძეული ჯიშები თუ მეხორცული ჯიშები? ორივეზე მოთხოვნა დიდია, მაგრამ ფერმერისთვის რომელი უფრო, ასე ვთქვათ, მისაღებია დღეს, დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე? ვითარებას ქმნის ბაზარი. ბაზარი ქმნის თავისთავად ცხადია უკვე პრიორიტეტს. გარკვეული წინა ისტორიის დროს და გამოცდილების დროს მაინც და მაინც დიდი ყურადღება არ ექცეოდა მეხორცული მიმართულების პირუტყვის, რომიტყვიან მოშენებას და მეურნეობას, იმდენად რამდენადაც ჩვენი შიდა მოხმარებიდან გამომდინარე. მიუხედავად ჩვენ დაახლოებით 80,000 ტონა ხორცს მოვიხმართ მთლიანი ქვეყანა, აქედან შეიძლება ითქვას, რომ 80% იმპორტირებულია. და რატომღაც შეუსაბამობა არის აქედან ჩვენი მოზარდის მოზვერი მყავს მხედველობაში, 80% მიდის შუა ახლო აღმოსავლეთის, ირანისა და აზერბაიჯანის ქვეყნებში. თურქეთიც არის ამ ბოლო დროს დაინტერესებული. ანუ სახელმწიფოებრივი მიდგომებია შესაძლოა. ნუ გარკვეული წინა და ნუ ეს მიდგომები ალბათ დროთა განმავლობაში იცვლება, უკვე ეთყობა კიდევაც დამოკიდებულებას. იმდენად რამდენადაც უკვე შეიქმნა სანიტარული სასაკლაოები, სადაც უკვე კონკრეტულად არის მოთხოვნები და ნორმატიული აქტები შექმნილი, რომ იქ უნდა მოხდეს მხოლოდ პირუტყვის გატარება მეხორცული მიმართულებით და მერე უნდა მოხდეს მისი სანიტარული, რომიტყვე, ნორმებიდან გამომდინარე ბაზარზე მოხვედრა. მერძეული მიმართულება, ეს ელემენტარული აუცილებლობა არის, ეს სასიცოცხლოდ აუცილებელი არის ჩვენი მაცხოვრებელი მოსახლეობისათვის. გარდაბნის რაიონი მაქვს ხედვერობაში და არა მარტო რაიონი, თვითონ ქვემო ქართლი, იმიტომ რომ ჩვენ მიჯრილი ვართ უშველებელ დედაქალაქზე, ამავე დროს დიდ რუსთავზე.
რომელთა მოსახლეობის რძის პროდუქტებით მომარაგება, თანაც ნატურალური რძის პროდუქტებით, ეს ელემენტარული აუცილებლობა არის და ეს ელემენტარული აუცილებლობა ქმნის იმის წინაპირობას, რომ ბუნებრივია პრიორიტეტი პირველ რიგში სწორედ მერძეულ მიმართულებას ექცევა ყურადღება. ეხლა რა მდგომარეობა არის ამ თვალსაზრისით პირველადი პროდუქციის წარმოებაზე? პირველადი პროდუქცია თავისთავად ცხადი არის, ჩვენ და პროდუქციულობა ძალიან დაბალია, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, იმიტომ რომ როდესაც ჯიში დაკნინებული არ ხდება მისი აღდგენა, გაუმჯობესება, განვითარება, ეს ყოველთვის მეტნაკლება დაახლოებით გერმანიის მაგალითზე 29% სახელმწიფო სუბსიდირებით ხდება იმ ფერმერებზე ფინანსური დახმარება, ვინც დაკავებული არის მომშენებლობითა და სანაშენო საქმით. ჩვენთან ეს საკითხი ჯერ მოიკოჭლებს, თუმცა ჩემი ინფორმაციით ამ მიმართულებით უკვე მუშაობა დაწყებული არის და ალბათ ახლოს პერიოდში უნდა მივიღოთ ჩვენ პირველი შედეგი, იმიტომ რომ სანაშენე მომშენებლობის მეურნეობები თუ არ შეიქმნა ჩანასახად, საიდანაც ჩვენ ფერმერები მივიღებთ საწყის მასალას მერძეული მიმართულების დეკევლებს, მათი ინსტრუქტაჟით, მოვლით, შენახვის და ასე შემდეგ სხვანაირად ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ ამ თვალსაზრისით სამუშაო ბევრი სხვა არის ჩასატარებელი. ამიტომ ჩვენ ფერმერები ყოველთვის ურთიერ სოლიდარობის ფაქტორის გამოყენებით ვახერხებთ ჯიშების შიგნით გადამოძრაებას, მიგრაციას, რაც ჩემი საზრით ვიტყოდი არ არის მართებული, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ჩვენ გამართული სისტემა გქონდეს, სისტემა უნდა იყოს სისტემურად მოწყობილი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნოე გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე წარმატებებს გისურვებ თქვენ საქმიანობაში. მადლობა, რომ არსებობთ, ყურადღებას უთმობთ ამ სექტორს, ამ დარგს და კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით ნახვამდის მომავალ ოთხშაბათამდე.